თავი 24. ხუთი დღის შემდეგ მოვიდა მღვდელმთავარი ანანია უხუცესებთან და ვინმე რიტორ ტერტილოსთან ერთად, რომლებმაც გამგებელთან უჩივლეს პავლეს. როდესაც გამოიძახეს იგი, ტერტილოსმა დაიწყო მისი ბრალდება და თქვა: ყველგან და ყოველთვის მთელი მადლიერებით ვაღიარებთ, რომ შენის წყალობით სრული მშვიდობა გვაქვს და შენს მზრუნველობას უმადლით ცვლილებებს ამ ხალხისათვის, უაღმატებულესო ფელიქს. მაგრამ ზედმეტად რომ არ შეგაწუხოთ, გთხოვთ მოისმინო მოკლედ ნათქვამი შენთვის ჩვეული მოთმინებით. რა კი ეს კაცი ვცანით მავნებლად, მთელს მსოფლიოში მცხოვრებ იუდეველთა შორის შფოთის ამტეხად და ნაზარეველთა მწყალებლობის წინაამძღოლად, რომელმაც ტაძრის შებღალვაც კი სცადა. ჩვენ შევიპყარეთ იგი და გვინდოდა ჩვენი რჯულის მიხედვით განგვეკითხა. მაგრამ ათასის თავილისია მოვიდა. დიდი ძალმომრეობით გამოხტაცა ხელიდან და უბრძანა მის ბრალმდებლებს შენთან მოსულიყვნენ, რათა შენ თავად შეგძლებოდა მისგან გაგეგო, რას უდებთ ბრალად. იუდეველებმაც დაადასტურეს და თქვეს: ასიაო. პავლემ როცა გამგებელმა ანიშნა ილაპარაკეო მიუგო: ვიცი რომ მრავალი წელი ამ ხალხის მსაჯული ხარ და ამიტომ გულდაჯერებულად დავიცავ ჩემს საქმეს. შენ შეგიძლია შეიტყო, რომ 12 დღეზე მეტი არ არის, რაც იერუსალიმში ავედი თაყვანისსაცემად. არც ტაძარში ვუნახი ვარ ვინმეს, რომ ვინმესთან მედავოს ან ხალხი ამეშფოთებინოს, ან სინაგოგაში, ან ქალაქში. შენს წინაშე ვერც იმას დაამტკიცებენ, რაშიც ახლა ბრალს მდებენ. ამას კი ვაღიარებ შენთან, რომ იმ მოძღვრებით, რომელსაც ეგენი მწვალებლობას უწოდებენ, მე ნამდვილად ვემსახურები მამების ღმერთს და მწამს ყოველივე, რაც ეთანხმება რჯულს და რაც წინასწარმეტყველებაშია დაწერილი. მაქვს ღვთისმედი, რომ იქნება მკვდრეთით აღდგომა როგორც მართალთა, ისე უკეთურთა, რასაც თავად ესენიც მოელიან. ამიტომ ვცდილობ ყოველთვის უმციკლო სინდისით ვიღო ღვთისა და კაცთა წინაშე. მრავალი წლის შემდეგ მოვედი ჩემი ერისათვის მოწყალებისა და შესაწირავის მოსატანად. ამგვარად მნახეს ტაძარში, განწმედილი, ხალხისა და შფოთის გარეშე. აზიელი უდეველთაგან იყვნენ ისინი, რომელნიც უნდა გამოცხადებულიყვნენ შენს წინაშე და დაედოთ ბრალი, თუ რამე ჰქონდათ ჩემს წინააღმდეგ. ადა თვითონ ამათ თქვან, რა ბრალი ნახეს ჩემში, როცა სინედრიონის წინაშე ვიდექი. გარდა იმ ერთი სიტყვისა, რომელიც მე წამოვიძახე მათ შორის მდგარმა, მკვდრეთით აღდგომისათვის განვიკითხები მეთქი თქვენს წინაშე დღეს. რა კი კარგად იცნობდა ამ გზას, ფელიქსმა ვადა გადაუდო მათ და უთხრა: როცა ათასის თავი ლისია მოვა, მაშინ განვიხილავო თქვენს საქმეს. ასისთავს უბრძანა დაეცვა იგი, მაგრამ ისე, რომ არ შეეწუხებინათ და მისიანთაგან არავისთვის აეკრძალათ მისი მომსახურება. რამდენიმე დღის შემდეგ მოვიდა ფელიქსი და თან ახლდა თავისი მეუღლე დრუსილა, იუდეველი. მოუხმო პავლეს და უსმენდა მას ქრისტე იესოს საწმუნოების შესახებ. და რადგან ის ლაპარაკობდა სამართლიანობაზე, თავშეკავებასა და მომავალ განკითხვაზე, ფელიქსი შეშინდა და უპასუხა: ახლა წადი და როცა მოვიცლი დაგიძახებ. ამასთანავე იმედი ჰქონდა, რომ პავლესგან ფულს მიიღებდა, რომ გაეშვა იგი. ამიტომ ხშირად უხმობდა და ესაუბრებოდა მას. ორი წელი რომ გავიდა, ფელიქს შემცვლელი მოუვიდა: პორკიუს ფესტოსი. ფელიქს იუდეველების მომადლიერება უნდოდა და პავლეს შებორკილი დატოვა.